სად გინდა წასვლა მითხარია ბა ამარაჩი გინდა წასვლა ამარაჩი მინდა წასვლა ამარაჩი გინდა წასვლა ამარაჩი მინდა სეისტეჩოს გავალ სეისტეჩოს გავალით პირველ შეუდექით აღმართზე სამორ არ გამოგდის რა აღმართზე ფოტოები თან ვიდეოების გადაღება და თან ორი ჯოხი ხელში და თან სიახლე ჯერ სწორზე რომ მივდივართ როგორი ბედნიერი სახეები აქვს ხედავ და ცუდახანში დაფიქრდი ხვევით კაი საკარვია ჩვენი კაროვია ხედავ წვადს ისრულობ ძმაო ხინკალი ჩემზე იყო ბაზარი არა ხინკალი წვადი გვა კიდე მამინდორ ჩანთა დავრჩეთ ხვევით წყარად ვიყო არსაც წასვლა არ გვინ ჩახაფული წავედით წავედით რას უბრალოდ აიყარა? Tukinda gausin jo me da. Ki ki erti shen. Ara. Adachale prosti. Ala. Ako to to. Na sam da. Ja sam držal. A potom prosti ako začal. Šiak. Počal sam se nadehnul, že. Ame, meores ma. Vitom ma gartmevda dagibrebo. Čame meores makte. Čame. Ara, ara. Čame, podoki sadi rodis gičamia imaši. Tolomis to. Podoki ar mičamia ara s prosti. Čame. Ako. Tak lepšie mi se na to dívat jako na to.